გამარჯობა, ეს არის ფორმულა 2-ზე, მე ვარ გურამ როგავა. Media managerii Americii și Ertebuli statebii se elci stăvendrom. Gamo i genos scuela nairi berketi rata nika guaramia gata vi suplde. Sami șe se hebem tavari arhis ahalian bebi sam sa huri suprosma Georgi Gabuniam sa elci odan gamo slujșem de ganac hada. Americii se elci mac Eli Degnan ma dres criticuli media sa șuale bebi schem zgoane leb sumas pinzla da hurul ișe hodra da gegmil za ditxans gagrzelda. Manageri ma diplomat spira dat miac odes informația da inițiative bi nika guaramia zgana ce nișem de gada sadgmel ნაბიჯებთან დაკავშირებით. Მედია მენეჯერები პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილსაც მიმართავენ და ითხოვენ შეხვედრას. ნინო ვარძელაშვილი გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Დავიწყოთ იმით, რომ პროტოკოლი დაგეგმილი ნახევარსაათიანი შეხვედრა გაგრძელდა 2 საათის განმავლობაში. Ეს მეტყოლებს იმაზე, რომ მედია მენეჯერებმა აქ იმყოფებოდა 8 მედიის წარმომადგენელი, მედია მენეჯერი და ჟურნალისტი, მათ მიაწოდეს ზუსტი და დეტალური ინფორმაცია ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით და დაკავებასთან დაკავშირებით. შეხვედრიდან გამოსული მედია მენეჯერები ამბობენ, რომ ელჩს ჰქონდა ისედაც დეტალური ინფორმაცია საქმესთან დაკავშირებით, ის კარგად ფლობს იმ პროცესებზე ინფორმაციას, რაც ხდება საქართველოში კრიტიკულ მედიასთან დაკავშირებით, იმ შევიწროებაზე, რაც ხორციელდება ხელისუფლების მხრიდან. Სწორედ ამიტომ მედია მენეჯერები ამბობენ, რომ მათ აქვთ იმედი, რომ იქნება გადადგმული ქმედითი ნაბიჯები. შეხვედრა იყო დახურული, სწორედ ამიტომ ვერ საუბრობენ დეტალურად თუ რა გარანტიები მიიღეს ამერიკის საელჩოს მხრიდან მედიის მხარდაჭერის პროცესში, თუმცა ამბობენ, რომ ამერიკის საელჩო აქამდეც და დღეის შემდეგ გააგრძელებს ხელისუფლებისგან დამოუკიდებლობის მედიის მხარდაჭერას. Ბოლოდინი და გაცხობა, რა თქმა უნდა, არის პოზიტიური. Ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვისაუბრეთ იმაზე ერთობლივად, არა მარტო ერთმა მხარემ, არა მარტო მეორე მხარემ, არამედ ერთად რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ნიკა იყოს თავისუფალი და მით უმეტეს ეს იყოს ბოლო შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს ასეთ უსამართლო განაჩენთან საქმე. ძალიან კარგი შეხვედრა იყო. Მე პირადად მადლობას მოუხდი ქალბატონ ელს დღევანდელი შეხვედრისთვის, კი გაგრძელდა დიდი ხანი ნახევარი. Ჩვენ გავცვალეთ აზრები და უпроსტორად ჩვენი სათქმელი უთხარით მას. Ეხლა მნიშვნელოვანი არის, რომ ნიკა გვარამია, რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეს თავის ოჯახს და დაუბრუნდეს თავის საქმიანობას. Არ შეიძლება ქვეყანაში ერთი პრეზიდენტი კუდებოდეს ციხეში, ტელევიზიის დირექტორი ციხეში იჯდეს, ჩემი ოჯახი გზად იყოს ციხისკენ, ფორმულას დირექტორი და დამფუძნებელი გზად იყოს ციხისკენ. ეს არის ყოლა დაუშვებელი. ნიკა გვარამიას პატიმრობის მიმართ ინტერესი არის ძალიან დიდი მთელ მსოფლიოში. Რა თქმა უნდა, ამერიკის საელჩოს მხრიდან და ამერიკის სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ძალიან დიდი წვლილი აქვს საქართველოს დემოკრატიის განვითარებაში და ეს გადაწყვეტილება და დღევანდელი ხელისუფლების ქმედებები აშკარად ანგრევს ხო ამ ჩვენს ერთობლივ მიღწევს. მადლობა ქალბატონ ელს იმისთვის, რომ ის იყო ძალიან გულისხმიერი, მას ბოლომდე აქვს გააზრებული ყველა პროცესი, რაც ხდება. ამერიკის საელჩოს განცხადება იყო აბსოლუტურად სწორი აქცენტებით, რომელიც ჩვენ ძალიან მალე ვიხილეთ ნიკა გვარამიას დაპატიმრების შემდეგ. დღევანდელი ფორმატი იყო დახურული, ანუ შესაბამისად მე დეტალებზე ბევრს ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მთავარი არის ის, რომ დღეს საელჩოდან გამოსვლის შემდეგ მე ზუსტად ვიცი, ზუსტად ვგრძნობ, რომ ამ ქვეყანაში ამერიკა ყოველთვის იქნება სიტყვის თავისუფლების სადარაჯოს და ყოველთვის შეეცდება, რომ ქვეყანა ნორმალური დემოკრატიული კურსით განვითარდეს. Როგორც მოსალოდნელი იყო, ელჩი იყო ყურადღებიანი, ელჩს ჩვენი განცდით, რა თქმა უნდა, აქვს სრული ინფორმაცია, იცის მთელი სურათი, რა ხდება ქვეყანაში. Ეს დახურული შეხვედრა იყო და იშვიათად ხდება ხოლმე, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჟურნალისტები ვართ და აუდიტორიას ყოველთვის ყველაფერს ვეუბნებით, არის რაღაც პირობები, რის გამოც უბრალოდ დეტალების თქმა ახლა არ შეგვიძლია, ბოდიში მინდა მოგიხადოთ ამისთვის, ასეთი პირობა იყო. თუმცა შემიძლია გაგიზიაროთ პირადად ჩემი აღქმა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი ხარდაჭერა. ამ ქვეყანაში ყველა იმ მოქალაქეს, ვისაც აქვს გეზი აღებული ამ ქვეყნის თავისუფლებისკენ,
am cuvintis gădărcenișcă, de democrație ulgire bulbe vis gădărcenișcă, în măcioris media secneva zălian seriozul cardăcera, ce mi-a xmasetia. Visat es undaro da auzilebeli romois minus cargat gaigos esambau, ce n-ar guax miliardevi, ce n-ar guax puli, ar guax polițiuri săhemzi posragata berketebi, magram ce n guax neba, ce n var tavisupali xalchi, ce n gauxtik tavisuplebi, ce n amas arasodes aravis arda utmops. Esit sodes cargat iman visat sa xamunda esmodes esna cargat gaagebinet. Pirada doligar bizine Ivanishuls rom რაც არ უნდა ბევრი ფული დახარჯოს, ის ჩვენ ვერ მოგვერევა. Ეს არის გამორიცხვა. Მადლობას ვუხდით ელჩს იმისთვის, რომ შეგხვდა, მოგვისმინა, ჩვენ მთელი ჩვენი გულის ტკივილი ვუთხარით, რას ვფიქრობთ ნიკა გვარამიას დაკავებასთან დაკავშირებით, რა საფრთხეების წინაშე არის დღეს მედია საქართველოში, რა საფრთხეების წინაშე არის საქართველოს დემოკრატიული მომავალი და განვითარება, ამაზე ვისაუბრეთ ძალიან ვრცლად. რაც შეეხება ელჩის კომენტარებს, ამაზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ შეხვედრა იყო დახურული, მაგრამ ერთი რამ შეგვიძლია salsahat თქვათ რომ ამ ქვეყანაში ამერიკის შეერთებული შტატები ეს ქვეყანა დგას საქართველოს გვერდით იდგება საქართველოს გვერდით ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ ქვეყანაში დემოკრატიული განვითარება იყოს შეუქცევადი რომ მედია იყოს დაცული და რომ არანაირი საფრთხე არ დაემუქროს არც ფიზიკური ჟურნალისტებს საქართველოში და არც სიტყვისა და მედიის თავისუფლებას საქართველოში ის მედია ორგანიზაციები, რომლებიც დღეს პრეზიდენტ ესწრებოდნენ შეხვედრას ამერიკის საელჩოში, ამერიკის ელჩთან, აპირებენ მიმართონ უკვე მიმართეს პრინციპის შე სალომე ზურაბიშვილს თხოვნით, რომ შეხვდეს მედიის წარმომადგენლებს და ამ შეხვედრაზე საუბარი შეეხება ნიკა გვარამიას შეწყალების საკითხს. მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ეს არის უმოკლესი გზა ნიკა გვარამიას გათავისუფლებისთვის, იმისთვის, რომ საკუთარ საქმეს დაუბრუნდეს მთავარი არხის გენერალური დირექტორი და იმისთვის, რომ იძლიოს ის პრობლემები, რომლებიც არის არხზე შექმნილი. Სწორედ ამიტომ დღეს უკვე საჯაროდ მიმართეს სხვადასხვა ტელევიზიის წარმომადგენელმა, რომ სალომე ზურაბიშვილმა გამოიჩინოს ნება ამ შეხვედრისთვის. გარდა ამისა, მთავარი არხი აფიქსირებს იგივე პოზიციას, რაც აქვს თავად ნიკა გვარამიას. მთავარი არხის დირექტორმა თქვა, რომ მას არ სურს პრეზიდენტის მხრიდან შეწყალება, შესაბამისად გიორგი გაბუნიამ დღეს განმარტა, რომ მთავარი არხი არ მიიღებს მონაწილეობას პრეზიდენტთან შეხვედრაში და შესაბამისად არ წარუდგეს მას თხოვნას ნიკა გვარამიას შეწყალებისთვის. Ჩვენ იცით ნიკას დამოკიდებულება, ნიკამ გააჟღერა ეს სასამართლო პროცესზე პირდაპირ, მე პატივს ვცემ მის გადაწყვეტილებას და მის პოზიციას, ამიტომ პირდაპირ ამბობ, მე და ზოგადად მთავარი არხის წარმომადგენლები ამ თხოვნას, ამ მიმართვას სალომე ზურაბიშვილისადმი არ ვუერთდებით. როგორიც არ უნდა იყოს პირადად ჩვენი დამოკიდებულება, კიდევ ერთხელ ვუსვამ, ჩვენ პატივს ვცემთ ნიკას გადაწყვეტილებას. ქალბატონ პრეზიდენტს თუ ექნება სურვილი ჩვენი წუხილები მოისმინოს, მე პირადად მზადა ვარ შევხვდე მას და აუხსნა და მოუყვე ჩვენი წუხილები მას, გამოვიყენებ ამ სიტყვას პირდაპირ ეთერს და საჯაროდ მიმართავ, თუ ექნება მას სურვილი ნამდვილად შევხვდები პირადად მე ჩემ კოლეგებთან ერთად და ჩვენ წუხილებს მას აუხსნა. Მე სულ ვამბობ, რომ სალომე ზურაბიშვილმა უნდა შეიწყალოს გვარამია ყოველგვარი თხოვნის გარეშე, დღესვე უნდა შეიწყალოს. შეწყალების თხოვნას უერთდებიან სხვადასხვა მედია ორგანიზაციების წევრები, მათ შორის უერთდება ფორმულაც და იგივე შეხვედრის მოთხოვნას აყენებს სალომე ზურაბიშვილთან. დღეს ჟურნალისტებმა, რომლებიც იმყოფებოდნენ ამერიკის საელჩოში, თქვეს, რომ ეს არის პირველი შეხვედრა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, თუმცა აპირებენ, რომ გააგრძელონ შეხვედრები და სხვა საელჩოების წარმომადგენლებსაც.